როგორც იცით, დაიწყო საუბარი ცილის სამებასთან დაკავშირებით კანონის გამკაცრებაზე და დღეს ჩვენ გადაცემაში სწორედ ამ საკითხს გამოვეხმაურებით. ამ საკითხს შეეხო პატრიარქი თავის გადაგებაში, შეეხო პრეზიდენტი ინაუგურაციის დღეს და ასევე შეეხო პარლამენტის თავმჯდომარედ. ყველა საუბრობს იმ შესახებ, რომ რაღაც არის შესაძლებელი ცილის სამების შეურაცხყოფაში და ფეიკ ნიუსების წინააღმდეგ. პრეზიდენტის ადმინისტრაციის უბრალოდ პრესპიკერმა ხატია მოისრაფიშვილმა რამდენიმე წუთის წინ გაავრცელა განცხადება, სადაც წერს, რომ პრეზიდენტთან სპეციალური ჯგუფით შეიქმნება, შეისწავლიან საერთაშორისო გამოცდილებას და ამის მიხედვით მიიღებენ საბოლოოდ გადაწყვეტილებას და ალბათ მომზადდება საკანონმდებლო ცვლილებებიც. დღეს ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში, როგორც გითხარით, ვსაუბრობთ ამ თემაზე და ჩვენი სტუმრები არიან ვაჟა ოთარაშვილი, პატრიოტთა ალიანსი პოეტი. მოგესალმებით ბატონო ვაჟა. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. სო შატბერაშვილი, მემარცხენე ალიანსი, გიორგი კაბანაძე, მედია ჰოლდინგი დრონი ჯის ხელმძღვანელი და პატა მანჯგალის ძალაერთობაში. მოგესალმებით ყველას. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონო ვაჟა, თქვენ გადავიწყებ, რადგან პატრიოტთა ალიანსაც ჰქონდა ეს წინადადება თავის დროზე და ითხოვდით ამას. მაშინ მაგ თუმცა მოწინააღმდეგეები ამბობენ, რომ სიტყვის თავისუფლება შეიძლება ამ პრობლემას შეუქმნას და ჩვენ როცა მივიღეთ 2004-ში ეს კანონი, საკმაოდ მაღალი სტანდარტი დააწესა სიტყვის თავისუფლების, აქამდეც იყო რაღაც კრიმინალიზებული ცილისწამება და ეს არ არის მანამდე იყო და ეს არ არის ვთქვათ ის გზა, რომელიც მიგვიყვანს დემოკრატიამდე, სიტყვის თავისუფლებამდე. რა ითვალისწინებს ეს მოთხოვნა თქვენ, როგორ ფიქრობთ, პატრიოტ ალიანსს რა კონკრეტულად რა წინადადება ჰქონდა და შემდეგ უკვე სხვა სტუმრების მოსაზრებებიც მოვისმინოთ. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. Патара историул экскурс გავაკეთებ, უბრალოდ ჩვენ ყველამ უნდა გავიხსენოთ რა წერია сахарებაში, არაც ის წამო მოყვასსა შენსა წამებით და ძროითა. ცილის წამება შენი მოძმის თუ ნებისმიერი პიროვნების მიმართ, ეს არის უდიდესი ცოდვა და უდიდესი ბოროტება. ჩვენ გვახსოვს ძალიან კარგად სულხან საბას იგავი, ენით დაკოდილი და აი ამ კონტექსტში რატომღაც ჩვენმა თაობამ და ჩვენმა ხელისუფლებამ დაივიწყა ეს ბრძნული შეგონება არაცილს წამო მოყვასა. აი შეგონება ერთია, მეორეა კანონი, საკანონმდებლო დონეზე როგორ უნდა მოყვარდეს. დავასრულებ. სააკაშვილის ფაშისტური რეჟიმის პერიოდში ცილისწამება სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე ავიდა და თავარი იყო შეურაცხყოფა მიგეყენებინ ადამიანისთვის. ეს არის ის სოროსული დოქტრინა, რომ თავარია ადამიანს რაიმე დააბრალო, რაიმე შეურაცხყოფა მიაყენო და მე კანონითაც სოროსული რატო? იმიტომ რომ ჩვეულებრივად ეს დოქტრინა ყველასთვის ცნობილია და ეს არის ცნობილი დალესის დოქტრინა, როგორც ვინმე ცილის წამო და იმან თავი იმართლოს, რომ ჩადგეს იმ პოზაში, თავის მართლების პოზაში და ეს სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე აიყვანა სააკაშვილმა, რათა ქართველი ერის ცნობიერი და სულიერი მდგომარეობა დაეკნინებინა. ეს იყო ჩვენი ერის წინამდეგ მიმართული ბრძოლა, ცნობილი პიროვნებების წინამდეგ მიმართული ბრძოლა. მე გავიხსენებ თუნდაც იგივე ვალერი ასათიანის წინამდეგ, აი სწორედ ესეთი ცრუცილის წამების კამპანიას, ასეთი ცრუცილის წამების კამპანია მეც გადავიტანე. ძალიან ცოტა ხნის წინ თქვენ ჟურნალისტი ბრძანდებით და მე ვფიქრობ გეცოდინებათ, რომ სადღაც 10 დღის წინ თუ 2 კვირის წინ ჩემ შესახებაც გაავრცელეს ცრუცილის წამება, თითქოს მე მაგალითად რუსთავი ორმა, რომ ბათო კორკოტაძის დამცავი განცხადებები გავაკეთე თუ რაღაცა მის და თუ კირკიტაძის იმაზე ხელი მოვაწერე. აი ესეთი არის ცილის წამებები. ამ შედეგი რა უნდა იყოს? ეს გასაგებია პრობლემაა ყველა. ეს არის ბოროტება და უნდა იყოს დასჯადი. პრობლემა დასჯადი იყოს. დასჯადი უნდა იყოს, იმიტომ რომ სიტყვის თავისუფლება არ ნიშნავს ვინმე შეურაცხყოფას და ბოროტების ჩადენას. შენ როდესაც ცილს წამებ ვიღაცას, ამით მის პიროვნულ თავისუფლებას, მის ღირსებას შეურაცხყოფას აღერებ, მის თავისუფლებას ღოდავ. ამდენადაც უნდა იყოს დასჯადი, ბუნებრივია. სისხლის სამართლის სასჯელი უნდა იყოს ამაზე. სხვათაშორის ღმერთო მცდარი ძალიან საქართველოს სხვადასხვა ქვეყნების ინსტიტუტი. ამიტომაც შევიკრიბეთ რომ ვიგამართლეთ. სხვადასხვა ქვეყნების კონსტიტუციებში არის სხვათაშორის ამის შესახებ საუბარი და
ჩვენ რატომღაც თავისუფლება გავიგეთ ისეთნაირად, რომ ესე იგი ყოველას რაც პირზე მოადგება, შეუძლია ყველაფერი ყოველას თქვა უთხრას. თეთრუცა შავსავინოსა განასუყელას თქმა უნდა, პირზე მომდგარსა სიტყვასა განასუყელას თქმა უნდა. აი ამ ჩვენი აი ეს გასაგები მან საუბარია, რომ ეს უნდა დაარეგულიროს რაღაც ეთიკამ, მორალმა და არა თქვა ციხე. კიდევ ერთხელ ვასწავლე. ციხე რამდენად შეიძლება ეს დაარეგულიროს? სიტყვის თავისუფლება, ზოგჯერ ისეთ შეურაცხყოფას აყენებს ადამიანს, რომ ის ნამდვილად სისხლის სამართლის დასჭადია. რა კატეგორია იქნება ახლა ამაზე? ციხე იქნება, ფულადი ჯარიმა იქნება, თუ მიმაგრება იქნება, თუ რაღაცა სხვა სასჯელი იქნება? ეს მეორე საკითხია, მაგრამ აუცილებლად ცილისწამების კამპანია ეს ჩვენ ერს შეურაცხყოფს, ეს ჩვენი ერის განვითარების ნორმალურ სვლას უშლის ხელს და აი იმ მანტიაში გამოწყობილი დემოკრატები, რომ ვითომ ესე იგი სიტყვის თავისუფლება შეიზღუდება ჩამითი და ესე 1000 სისულელე და 1000 ჭორი ვრცელდება 1000 პიროვნების შეურაცხყოფელი გამონათქვამებით. ერის ღირსება იბღალება საერთო ჯამში ამით. კი ბატონო, თქვენი მოსაზრება გასაგებია, მოდი გიორგის უნდა და რაღაც თქმა და მოუსმინოთ. ესე იგი მერაბ, ნუ წარმოუდგენელი ამ ხელისუფლებისგან დაიწყო საუბარი ცილისწამების შესახებ, როდესაც თავად არიან ცილისწამებლები პირველ რიგში. ცილისწამები და საზიზღარი ცილისწამებით მოვიდნენ ხელისუფლებაში. არჩევნების წინ დღეს ადამიანებს დააბრალეს შვილი ბავშვის მკვლელობა. თავად არიან ფეიკები ესენი და როგორ შეიძლება ისაუბრონ იმაზე, რომ თურმე უნდა დაისაჯონ ადამიანები იმისათვის, რომ მათ შეიძლება გამოხატონ კონკრეტული აზრი, რომელიც დასჯაზია თუ არა საუბარი, შეიძლება ჩაფაროს ცილისწამებად. ეს არის სახიფათო ტენდენცია. სინამდვილეში ბიძინა ივანიშვილი ძალიან მყარად დაადგა იანუკოვიჩის გზას. ეს არის იანუკოვიჩის გზა. უფრო მეტიც, ქართული ოცნების მხარდამჭერებიც კი უფრო შორს მიდიან და საუბრობენ ივანიშვილის კადაფიზაციაზე. გახსოვთ კორკოტაშვილის განცხადება გოშინ თუ გოშინ წინ იყო სოციალურ ქსელში, სადაც მან ივანიშვილს უწინასწარმეტყველა ფაქტობრივად კადაფის ბედი. ეს სახიფათო ამბავია. ივანიშვილი მართლა დაამთავრებს ცუდად, თუ ის არ მოეშვება ადამიანებზე თამაშს, თუ ის არ მოეშვება იმას, რომ ერთადერთი რაც დაგვჭირდა რეალურად ჩვენ, ეს არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება. ჩაიდო ჯიბეში. მთელი ქვეყანა უდევს ჯიბეში. ყველა მსხვილი ბიზნესი უდევს ჯიბეში და ახლა უნდა რომ ადამიანებს უბრალოდ პირი აუკერონ, რომ შეიძლება ვიღაცამ თურმე კონკრეტული პოზიცია ჩათვალოს ცილისწამებად. გაუგებარი ამბავი. ეს არ არის ისეთი. რეალურად რა ხდება? მე რა ფტესტავენ ახლა ჩვენ. როგორი რეაქცია იქნება საზოგადოებას ამაზე? შემოგდეს თემა. გამოიყენეს პატრიარქის რაღაცა კონკრეტული სიტყვა. შემდეგ ეს რა ქვია, დანიშნული პრეზიდენტი გამოიყვანეს და ათქმევინეს რაღაც ამაზე. გაუგებარი, არ ვიცი. უკრაინის ეკლესიას არ ულოცავს ავტოკეფალიას. პრეზიდენტი დანიშნული რომ არის სალომე ზურაბიშვილი და საუბრობს თურმე იმაზე, რომ უნდა იყოს შეზღუდული როგორც ცილისწამება. ეს არის სახიფათო ამბავი. ხო არა, სახიფათო რას გულისხმობთ? ჯერ მათ არ უთქვამთ რა ხდება სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობაზე საუბრობენ. ოპოზიციის წარმომადგენელი. მოდი, ხო, არა, ეს მისი აზრია. ხელისუფლებაზე საუბრობ ამ. ნუ ხელისუფლება მაგას ის საუბრობს, შევისწავლეთ რაღაც საერთაშორისო. ბიძინა ივანიშვილს კანონმდებლობას და ეს მიხედვით რაღაცებს დავაკეთე. სახელმწიფოების შენარჩუნება უნდა ამას. არ უნდა მას არჩევნებით წასვლა ამ ხელისუფლებიდან. მას უნდა რომ მუდმივად იყოს ხელისუფლებაში. დაადგა იანუკოვიჩის გზას. იყო ასეთი ოლიგარქი უკრაინაში, პრემიერის და პრეზიდენტის რანგში ესაუბრებოდა პუტინს, მაგრამ ვერ უშველა პუტინს. მიუხვდა ხალხი ოქროს სასახლეში და გაუშვა რუსულ ტრამალებში. ასე მოუწევს ბატონ ივანიშვილსაც, თუ არ აიღებს ხელს იმაზე, რომ ადამიანებს მას უნდა რომ პირი ამოუკეროს ადამიანებს. ეს არ გაუვა. არც უნდა გაუვიდეს. ჟურნალისტი ხარ მერაბ და შენ ყველაზე მაგრად იცი და კარგად იცი. რა სახიფათო ამბებს შეიცავს? აი ეს კონკრეტული. კი, სახიფათო ამბებს შეიცავს, მაგრამ მეორე მხარე არის ის, რომ ადამიანებს უნდა კონდეთ საშუალება საკუთარი ღირსება და არეგულირებს ამას, ისედაც არსებობს. აი ეს როგორ ხდება? ხო, აი აქ ბალანსი როგორ უნდა დავისვათ? ამაზე არის სასამართლო არსებობს. ნებისმიერმა ჩვენგანმა შეიძლება შევიტანოთ სარჩელი სასამართლოს და სამოქალაქო ჯგუფის ხელში. ჩვენ უნდა ამტკიცო, თუ დაგაბრალებენ რომ აკლე სასამართლო სადაც ჩინჩალაბრა მურუსიძია. ავიგე, მაგრამ მტკიცების ტვირთი მიზი არის, ეს არის საერთოდ. ნიშას დანიშნული მოსამართლე. ის დროს არ იქნება მურუსიძე და ის არა ჩინჩალაძე? რაზულაბარაკობთ ალბათ. სასამართლო სისტემა აბსოლუტურად არის
შესაძლებელი საქართველოში და მიშა სააკაშვილის დროინდელი კადრებით არის დაკომპლექტებული, როგორც პროკურატურა, ისე სასამართლო სისტემა. ამაზე მე ვისაუბრებთ. და მეორეც, როცა ლაპარაკობთ ჩვენ, ესა რა ქვია, ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებად არ გამოგადგებით, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ბიძინა ივანიშვილის მომხრეები, ან მისი პოლიტიკის მომხრეები. ჩემთვის მაგალითად, რომ კარგად იყოს თქვენთვის გასაგები, კოჰაბიტაციის შედეგად მივიღეთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რადგანაც პირველად ვარ კავკასიის ეთერში, მიშა ივანიშვილი და ბიძინა სააკაშვილი. ისე რომ ამ თემაზე ის რომ ჩვენ ახლა დამცველები გამოვალთ იმისი ოცნებისა. კოჰაბიტაცია არის არსებობს სამწუხაროდ. სამწუხაროდ არსებობს, თან არსებობა ეს არის ორი ერთნაირი პოლიტიკური ძალა, რომელიც საქართველოს ანგრევს და ანადგურებს. და ჩვენი პატრიოტთა ალიანსი ამდენი ხანია ითხოვს, აგე 300,000-ზე მეტმა კაცმა მოაწერა ხელი, რომ გავიდეს დამნაშავეთა დასჯის შესახებ დადგენილება პარლამენტში მიიღონ. ის დადგენილება, რომლის მიღებაც აუცილებელია. ნაციონალური მოძრაობის მოძრაობა ნაციონალური გამოცხადდეს რეჟიმად ერთი და ის ხალხი, ვინც სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინა, აგოს პასუხი. ყველებმა და წამებლებმა და გამოუპატიურებლებმა. არ არის სხვა თემა. აი მანდედან მოდის ეს ყველაფერი. ბატონ სოსო, თქვენ რას ფიქრობთ, როგორ უნდა დარეგულირდეს ეს საკითხი? ან საერთოდ ჭირდება თუ არა დარეგულირება? პირველ რიგში მოგესალმებით და ძველი სტილით ახალ წელს მიულოცავ ტელემაყურებელს, თუმცა შობასაც მიულოცავ, სარგებლობ მომენტით, რომ პირველად ვარ 2019 წელს თქვენს ტელევიზიაში. მე აქ სალაპარაკოთ მოვედი იმასთან დაკავშირებით, რომ ცილისწამება უნდა იყოს დასჯადი თუ არ უნდა იყოს დასჯადი. რატომღაც ბიძინა ივანიშვილზე გადავიდით. რა შუაში ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი? ბიძინას უნდაო ამის გაკეთება? არა, ხო და გასაგებია, რა შუაში ინიციატივაა? მე ვერ გავიგე რა შუაში ამ შემთხვევაში ბიძინა. ხელისუფლების ინიციატივაა. ხელისუფლების ინიციატივაა, ხო? ამ შემთხვევაში გვეკითხებით ჩვენ, მე და ვაჟა ოთარაშვილს, რომლებიც არა ვართ ქართული ოცნების წევრები, ვართ კონკრეტული პარტიის წარმომადგენლები, მე მემარცხენე ალიანსის, ბატონი ვაჟა პატრიოტთა ალიანსის წევრია და გვაქვს ჩვენი მოსაზრება. გისმენთ ბატონო? ამას წინათ, არა, მე ტელემაყურებლებს ველაპარაკებ, იმიტომ რომ ჩვენ თქვით რომ რაში ამას წინათ საფრანგეთმა მიიღო ასეთი კანონი საინფორმაციო საშუალებას, შეგნებულად ცრუ ინფორმაციის გავრცელებისათვის ეკისრება უზარმაზარი ჯარიმა 75,000 ევროს ოდენობით. აი, როდესაც სალომე ზურაბიშვილს შეეკითხნენ და უბრალოდ თვითონ გამოვიდა ამ ინიციატივით, რომ ცილისწამება უნდა ისჯებოდეს, მე ორივე ხელით ვეთანხმები, რადგანაც პირადად მე ჩემი ოჯახის წევრები, ჩემი თანამებრძოლები, თანაპარტიელები არაერთხელ გამხდარ ვართ ცილისწამების ობიექტები. და არავინ არ დასჯილა ამის შესახებ, არ დასჯილა, იმიტომ რომ არ არის ესეთი კანონი. ეხლა აქ მეორე საკითხია, სისხლის სამართლებრივად უნდა ისჯებოდეს თუ მორალური კომპენსაცია უნდა დაეკისროს თუ ფულადი კომპენსაცია თუ რა? ეს უკვე იურისტების სამსჯელო საკითხია. სხვათაშორის მე ვეთანხმები ბატონ ვაჟას, პირდაპირ ცილისწამების ნიაღვარი მოდიოდა, როდესაც ნაციონალური მოძრაობა მოვიდა ხელისუფლებაში და მანამდისაც ხელისუფლებაში მოსვლამდეც ცილისწამების ნიაღვარი მოდიოდა და თვითონ სააკაშვილის დაზარალდა სხვათაშორის ამით. მე მინდა ეხლა შეგახსენოთ, რომ ქალბატონ სანდრა როლოვსზე ვრცელდება დიდი ხანია თანაც სოციალურ ქსელებში ესეთი განცხადებები, რომ ის ვაჭრობდა ადამიანის ორგანოებს. ხო, ცილისწამება? ხო, იყო ცილისწამება. ხო და მაგას გეუბნებით, ხო იყო ცილისწამება. არ უნდა ისჯებოდეს თვითონ სააკაშვილზე ბევრი მტყუანი და ბევრი მართალი ინფორმაცია ვრცელდება, ბევრი მართალი, მაგრამ აი მაგალითად ვიღაცას ძუძუ მოაჭამა სააკაშვილმა, მე ეს ტყუილი მგონია და არ უნდა ისჯებოდეს ის ადამიანი, ვინც სააკაშვილზე ესეთ კონკრეტულ პიროვნებაზე ამ წუთას მიარომებს სააკაშვილის მომხრე ვარ თუ მოწმეა. როგორ წარმოგიდგენია? ზვიად გამსახურდია, რომელიც გაიზარდა დიდი კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახში და ბავშვობიდან დისიდენტი იყო. მე პირადად მახსოვს, რომ ჯერ კიდე სკოლის მოწაფე ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა დასაჯა კომუნისტურმა პარტიამ და შემდეგ ვაზის ყვავილობა გამოვიდა რომანი და აპატიეს კონსტანტინე გამსახურდიას ხათრით.
აი ესეთი ცილისწამებლები არ უნდა იჯებოდნენ? რაშუაშია ვინ არის ინიციატორი? სალომე ზურაბიშვილია, დღევანდელი ხელისუფლება, გასული ხელისუფლება, ცილისწამება ჩვენს ქვეყანაში უნდა იჯებოდეს. რასაც ჯერით? ეს მეორე საკითხია. ანუ თქვენც ეთახლებით სისხლის სამართლებრივად უნდა იჯებოდეს? არა, მე ვამბობ რომ უნდა იჯებოდეს. მაგრამ არის მომენტები, როცა სისხლის სამართლებრივად უნდა იჯებოდეს. არა, ამოღებული ეს საკავშირო ამოიღო კოდექსიდან. ხანდახან სისხლის სამართლებრივად უნდა იჯებოდეს, რადგანაც შეიძლება ფატალური შედეგი გამოიწვიოს ამან. მაგალითად შევარნაძის თანაშემწერო იყო, ახლა გვარი არ მახსოვს, თავი რომ მოიგო. ნუგზარ საჯაია ცილისწამების გამო გადატენა იარაღი და თავი მოიკლა, ფატალურად დამთავრდა. ასეთ შემთხვევაში უნდა იჯებოდეს თუ არა სისხლის სამართლებრივად? და შეიძლება რაღაც მსუბუქი შედეგი გამოიწვიოს ამან და ეს საზოგადოებრივი გაკეთებით უნდა იჯებოდეს, ან ფულადი კომპენსაცია უნდა ხდებოდეს ცილისწამებლის ობიექტის მიმართ. გააჩნია ეს უკვე იურისტების მსჯელობის საკითხია, მაგრამ ის რომ ცილისწამება უნდა ამოიკვეთოს იმ ქვეყანაში, რომელსაც პრეტენზია აქვს ქრისტიანობაზე, მართლმადიდებლობაზე და არამართლმადიდებლობაზე, როგორ მართლმადიდებლობაზე ამოკვეთა? მეოთხე საუკუნიდან, აი თქვენ რო გამოდიხართ, მეოთხე საუკუნიდან ვართ ოფიციალური მართლმადიდებლები და პირველი საუკუნიდან ვართ მართლმადიდებლები. აი ესეთ ქვეყანაში ბატონოსოსო, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, მაგალითად ხშირად დოესაც გამოდიხართ პოლიტიკოსე, პოლიტიკურ განცხადებს აკეთებთ, ხელისუფლებას კორუფცია შედანაშაულებთ, მერე გააკეთებთ ასეთ განცხადებებს? როდა გიჭირონ ცილისწამებაზე გითხრას ხელისუფლება მან, მაგალითად საერთოდ რომ გიჩივლოთ რა კორუფციაზე, რატომ მედავები არ რაღაცაზე მერე რა ხდება? ბატონო მერე, არასოდეს არავისთვის ცილი არ დამეწამებია. არასოდეს არავისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში სააკაშვილის 9 წლიანი რეჟიმის დროს, რომელიც უაპელაციოდ აპატიმრებდა ადამიანებს, დაპატიმრებული ვიქნებოდი დიდი ხნის. ესეთი რა ჩემი ხრიდან. ეხლა კეზერაშვილს კორუფციაში ვადანაშაულებდი და ეხლაც ვაცხადებ, რომ კეზერაშვილი იყო ბანდიტი და ბიუჯეტის ქურდი. რა თქმა უნდა დაუმტკიცე. რა თქმა უნდა, ბატონო, ორი პროცესი მოიგო საქართველოში. ორი პროცესი რომ მოიგო, იმაშია საქმე ზუსტად, რომ კორუმპირებულმა სასამართლომ გაასამართლა. ერთის კორუმპირებულმა სასამართლომ გაასამართლა. თორე კეზერაშვილზე დღეს მაინც არ წაიკითხეთ უკრაინის ვიკილიქსში სააკაშვილის და ოქროს საბადოს ქურდი რო არის დაყოფია, იმათი ლაპარაკი მაინც არ წაიკითხეთ, როგორ ამბობს სააკაშვილი. ეს ეგა ცილისწამება არა? დღეს დღეს გავრცელდა ახალი უკრაინული. აი მაგ განცხადებით სადაც ბიუჯეტის ქურდი, ოქროს საბადოს ქურდი, ვინმე ნაყოფია, რომელმაც 5 მილიონი გადაიხადა, გადაიხადა შერონ სტოუნის აი მაში, რა ქვია, ბრილიანტის საყელურში, როდესაც ამოდენამ შეერია ქვეყანაზე, აი ადამიანის და სააკაშვილის ლაპარაკი გავრცელდა, როგორ აფინანსებენ ელისო კილაძეს და როგორ აჭმევენ მათ მხარდამჭერ. არ ვიცი, ეს არ გინახავს ბატონო. აი, რო არ გინახავს, ეს ადამიანები არიან წინააღმდეგები. ცილისწამების წინააღმდეგები არიან და მე მაგალითად, თუ ეს ინფორმაცია ტყუილია უკრაინული ვიკილიქსის, მაშინ პასუხი უნდა აგონ. არა, ხარ წინააღმდეგი? ბატონო სასა. წინააღმდეგი ხარ? თუ შეიძლება დამ. წინააღმდეგი ხარ? ეს რომ ისჯებოდეს ის სიტუაცია, რაც ახლა თქვენ თქვით, ისჯებოდეს სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით, თქვენ მინიმუმ სამჯერ აღმოჩნდებოდეს ციხეში. ესეთი რამ თქვით ახლა, რამდენჯერმე? უკრაინულმა ვიკილიქსმა გაავრცელა და მე წავიკითხე სოციალურ ქსელებში. საქმე ეს არის, რომ ადამიანებს არ უნდა სოციალურ ქსელებში გამოხატვის თავი. დააპატიმრეთ უკრაინული ვიკილიქსის დამფუძნებლები და მერე მე დამაპატიმრეთ. თუ თქვენ ჩათვლით, რომ რომელიმე კონკრეტულმა ადამიანმა დაგწამათ ცილი, უჩივლეთ სასამართლოში. ხო, აი გეუბნებით ახლა, უკრაინულმა ვიკილიქსმა გაავრცელა ეს ინფორმაცია. უჩივლეთ და დასაჯეთ, მაგრამ არ არის ესეთი მუხლი ცილისწამებისთვის. არის ბატონო, როგორ შეგაძლება? შეგიძლიათ მე არ ვერეო. მე ასე და წავიდე. მე მოვითხო რომ იყოს დასჯადი. კარგი, ბატონო, ბატასუსო. მივესალმები მაყურებლებს. აქ რამდენიმე საკითხია ჩვენ, რასაც ვიხილავთ ახლა და მე მინდა რომ უფრო შინაარსთან, ანუ საქმესთან ახლოს ვისაუბროთ.
კარგად დაიწყო ბატონოსოს თქვა რომ ბიძინა ივანიშვილი რაშვაში ეო და მე ასე მიხელი სააგაშვილი ლაპარაკა 70% თავის გამოსვლის. ანუ ჩვენ აი თუ ეხა მე პირველი კითხვა მაქვს ამ ადამიანებთან ვინც ჩვენ ოპონენტებს წარმოადგენენ ამ შემთხვევაში პირადული ჩვენ არაფერი რა თქმა უნდა გასაყოფი არ გვაქვს. ბრუტ აზრი არა პირადულისგან ღმერთმა დაამხაროს როგორ გეკაცებს. აზრთა სხვადასხვაობა არსებობს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. პირველი მინდა დააფიქსიროთ პოზიცია გამოხატვის თავისუფლება რას ნიშნავს თქვენთვის და მეორე არსებულ კანონმდებლობაში რა არ მოგწონს და რისი სისხლის სამართლებრივი ან სხვა წესით დასჯა სიტყვა. აი სილისამება ეს ფართო ცნება არის ამის განმარტება ჭირდება აგერ პატრიციამული პოეტია მუსული ადამიანი რომელიცაც ახსოვს კარგად კომუნისტების პერიოდში სილისამების დროს დასჯადი იყო ანუ ყველა ასე ვთქვათ არადემოკრატიულ სახელმწიფოებისთვის დამახასიათებელი ამ ტიპის კანონმდებლობა და პრევენციულად არსებობდა ანუ ცენზორი არსებობდა აზრების კონტროლი ხო ასე იყო ცენზორებით არსებობდნენ რომ პრევენციულად აკონტროლებდნენ აზრებს დიახ შეიძლება აა კი რა თქმა უნდა უბრალოდ არა თქვენ არა კითხვა არ დამისვია ჯერჯერ რა დამითავრებია ანუ არა მე რა დაგიცხრე რადგანაც კომუნისტური მას აცხადებს ხო კი ბატონო არა პრობლემა დაიხ ძანეთ სახარების ეულიცნება არაცილის წამ მოყვასა შენისა წამებითაც რუით ანუ ეხლა ეს რომელი კანონმდებლობაა სახარება არა კარგი ძალიან კარგია ჩემთვის არა სახარება არ არის ბატონო უცხო არ არის სახარება ჩემთვის არა სახარება ცილი არ სამოდა არ სწოდვაო და მე იწერია რომ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობი დავსაჯოთ ხო ეს წერია ღვთის რისხვა და გენია მაგაზე ხო და ეგ ეს კიდე საკითხია ეხლა ღვთის სახელმწიფოს გამონაკვეთის სამართლის აგამკვიცებას ამისი რა ქვია თუ შეიძლება დავამთავრებ და მე კიდე ერთხელ გრიგოლი ღვთისმეტყველის კი კი ეგენი ჩემთვის აბსოლუტურად ცნობილია გავიხსენოთ როგორ არის ეს განმარტებული თუ თქვათ კანონმდებლობას ვიძახით ვახტანგის კანონმდებლობა ვახტანგ მეფის სამართალი ნახოთ როგორ არის ხარამეზე აქ ლაპარაკი აქ არის ხარამეზე ლაპარაკი ჩვენ ვამბობთ რომ რა თქმა უნდა კაცო სილისწამება შეგნებულად დამახინჯება ინფორმაციის რომელიც უსაფრთხოებას თქვა რელიგიურ სულს ეროვნულ სულს აღვივებს ეს კანონმდებლობით ისედაც გარანტირებულია მე რას ვიძახ ახლა არსებობს ეს ღირსება შეურაცხყოფა კი რა თქმა შორის ეს კანონმდებლობით და მე რა თქვენ რა არ მოგწონთ ამ რეგულაციაში რა დღეს არის და რის გამკაცრებას ითხოვთ კონკრეტულად თუ შეგიძლიათ რომ ითხრათ და მე უფრო არსებით დეტალებში არსებით დიახ დიახ აი მაგალითად ეხლა ამაზეც არ მითხრათ რომ სად წაიკითხეო სააკაშვილის და ბიძამისის ლაპარაკი ლიფში ჩაწერილი სადაც ქართულ ხალხს უზარმაზარ შეურაცხყოფას აყენებს თემურა ალასანია არ უნდა ისჯებოდეს დადგინდა არ უნდა გადასტორდა ეს გეკითხები ეხლა გეკითხები უნდა გადასტორდა აუდასტურებლად არ უნდა მაგრამ არ უნდა აღიზრდეს საქმე და ძიება არ უნდა დაიწყოს ეს ამეთ რო ხარამესი რაზე ცილისამებასთან რაზე არ მოგისმენ ცილისამებასთან რა შეხება აქ ამ საკითხს კაცო თუ არსებობს კონკრეტული ავთენტური ჩანაწერი რომელიც და საუბარი იყო თქვა თქვით რომ ჩანაწერში არის საუბარი სახელმწიფოს ინაუდი რაღაცაზე რაღაცაზე თუ ის ავთენტურია რაში შეურაცხყოფაზე იყო შეურაცხყოფა და მოჩვენეს არა მოჩვენეს კაცო ხელისუფლების დახმარებით ხელისუფლების დახმარებით იყო ლაპარაკი ხო ბო ბარტონის სოსო შეურაცხყოფა ის არის და თუ ეს არსებითია და ავთენტურია ეს ჩანაწერი სისხლის სამართლის ის ახლაც უნდა იყოს აზრული ამ საკითხთან დაკავშირებით და საერთოდ არ არის რეგულაციის არსებობა შეურაცხყოფის შესახებ უნდა იყოს რეგულაციები აი შეურაცხყოფაში არ არის კაცო შეურაცხ ყოფა? ხო. ცილისწამება სხვა არის და შეურაცხყოფა რა არის? ცილისწამება შეურაცხყოფა არის სულ სხვა რა. ხო, შეურაცხყოფა ცილისწამება არის მე ახლავე გავაკეთებ განმარტებას როგორც მე მესმის ცილისწამება. ცილისწამება არის ადამიანის ქმედება დააბრალო მეორე ადამიანს ის შეგნებულად რაც მას არ ჩაუდენია. აი ეს არის ცილისწამება. შეურაცხყოფა შეურაცხყოფა სხვა რაღაცაა. ხო და ამიტომ გეკითხები თქვენ თქვით რომ ქართულ ხალხსო შეურაცხყოფა მიაყენაოდა არ უნდა ისჯებოდეს ან შეურაცხყოფაც უნდა ისჯებოდე? შეურაცხყოფა სხვა საკითხია მე ვობ ცილის და ცილის სამება აი მაგასთან აი მაგ იმის საუბარი რომ მოიყვანეთ სააკაშვილის ალასანი აი მე მარტივად თუ შეურაცხყოფა ეხლა ვიაგიხსნი მე რა ეხლა ვიაგიხსნი ყოფილი პრეზიდენტი მარგველაშვილი როდესაც ამბობს რომ ქართველი ხალხი არის სუბუქად დებილი ეს შეურაცხყოფა თუ ცილის სამება ეს როდის სხვა შეურაცხყოფა. აა ესეც არ გაგიჩნდა. არა, არა, როდის ყო არჩევამდე თუ არჩევისფერე? რა მნიშვნელობა? არა, არჩევამდე მე ესე ირჩია ხალხმა, აი ესე პრეზიდენტი ყავდა ჩვენ. რა მნიშვნელობა აქვს? ვინ არის? არა, მე გეუძახი. მე ხო არჩევა? არა, სხვა რამე. მე არ უწონებ ქართულ ხალხს. არა, ჩვენ არჩევა. არ უწონ. არა, არსე არავწდეთ, არა. ჩვენ რა არ მოგწონს არსებით რეგულაციაში და რისი გამკაცრება გვინდა? ამაზე ვილაპარაკოთ, ანუ რას ვერ აგვარებს არსებული კანონმდებლობა დღეს? რა პრობლემაა ამაზე ვილაპარაკოთ? მაგალითად, აი დრევანდელი ჩვენ დებატებიდან გამომდინარე, ხო, თქვენ თქვით კონკრეტულ ადამიანზე, ნაყოფიაზე, რომელიც არის ჩემი მეგობარი, ძალიან დიდ პატივს ვსვენ, ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს, კობანაყოფია. თქვენ თქვით კობანაყოფიაზე, რომ ის არის ოქროს რაღაცა ქურდი და რაღაცა თქვენ ამ კანონით რომელიც საბადოს ქურდი, საბადოს ქურდი. თქვენი მეგობარი. კი, და ამ კანონით მე მაგასთან საქმეს ნუკმას არ გავტე, იმდენად. ამ კანონით გინძური
Truly zalis armad geneli, dan moet je goed kolonen als armad geneli. Chemie is er. Chemie is er. Saakashvili, Talis, Didihnis, agent, Rusetisa, Bokerian, Saakashvili, Madame Bandam, National Regimista. Dan ben je er ook aan het afvragen. Dit is Kadia, Mukrebodne, Saakashvili, Missy Banda, Dacia, Mapati, Manovit Hook, Anon is Shemoheba, Semitomro. Sulier Mozwas. Me arvici tkoen amdenat eklesiurebi bzandebit nakhadagebi aga es amoigo khelisupleban amoarchia da imis ganotsoba mari khora arabsut jerti tsamit khelisuplebas ara mari khonaze ro isaobra rom ar sheizleba uda ase shemdeg batonma biznes batonma gaujera mashin batonma kvantatsiebs ro ashets giorgi jer kide 2003 tselshi me arvici mashin shevarnats khelisupleba iqo მე დავბეჭდე წერილი სწორედ ცილის წამების თაობაზე. დიახ, ორი წერილი დავბეჭდე ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი დავბეჭდე გამოდიოდა დილის გაზეთ თუ რაღაცა და მეორე ლიტერატურულ საქართველოში. აი ეს ორი წერილი ამ ცილის წამებთან დაკავშირებით. ანუ ეს ცილის წამება შემდგომ სააკაშვილმა თავის სახელმწიფო პოლიტიკის შემადგენელ ნაწილად აქცია. Cilis წამებით ხდებოდა კრემლის აგენტებად მონათლა. Cilis წამებით ხდებოდა რომ ეს დამნაშავეა ბოროტმოქმედია და ბიზნესმენის წილების გადაფორმება. ეს კრემლის აგენტები ზუსტად გამსახურდია პოზიციას რომ შეს არასდროს. Да, ასე შემდეგ და ასე. დიდი მადლობა. Cilis წამება იყო თქვათ იგივე
გურამ შარაძის მიმართ, იგივე დაღუპული გირგულიანის მიმართ, უამრავი ასეთი მაგალითი. ორიანტელი იყო, ორიანტელი გენერალი. ნათალიანცის მკვლობა რომ დააბრალეს ხელისუფლებას. ჩვილი ბავშვის მკვლობა რომ დააბრალეს არჩევნების წინადგეს ხელისუფლებას. ეს ვინ დააბრალა? ქართული ოცნების წარმომადგენლებმა. მე არ ვიცავ ქართულ ოცნებას. დასასჯელია ორივე მხარეს არ ვიცავ არც ქართულ ოცნებას. მე ოპოზიცია ვარ, კიდევ ერთხელ გამიმართა. მე ხელისუფლებაზე თქვით ორი სიტყვა, ბატონო, არ შეიძლება. გააკრიტიკეთ ეს ხელისუფლება. ეს თქვენ ოპოზიციის ოპოზიციაა, გამიმართეთ თქვენ. ჩემთვის ქართული ოცნება და ნაციონალური რეჟიმი ორივე ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა უბრალოდ სხვადასხვა ორივეზებს საუბრობ გეუბნებით. დიახ. ანუ რო საუბრობ მე ამ იმაზე, ჩათვალეთ რო საუბრობ ორივე პოლიტიკურ ძალაზე. წეგან ისეთი ლაკონური განმარტება გაგიკეთეთ, რომ მივიღეთ მეთქი ამ თანაშეწმის შედეგად მიშა ივანიშვილი და ბიძინა სააკაშვილი. ამით მე მგონი ერთ ეკლექტიკურ სივრცეში მოაქციეს ორი პოლიტიკური ძალა. ამდენად, როდესაც საუბრობ ჩემთვის ეს პოლიტიკური ძალა ორივე ერთის ერთობა ჩაშვა. ფაშისტურ რეჟიმს უწოდებ ნაციონალურ მოძრაობას, გულისხმობთ ქართულ ოცნებასაც? გულისხმობ. ანუ ფაშისტური რეჟიმი არის ქართული ოცნება? არის. მე გავცეთ არის, იმიტომ რომ არ დაიჭირა ის დამნაშავეები და არ აღადგინა ის სასამართლო. ის სამართალი რეკლამაზე ვერ გავედა, ესე ვერ გავახდა. არა, პირველ ტურში ქართულ მოძრაობამ წააგო საერთო ჯამში ოპოზიციასთან ერთად. ხარდამჭერი გამოდგა პატრიოტთა ალიანსში. ჩვენ არ დაუშვით, დიდი ადამიანები, უფრო დიდი ოპოზიცია ხარდა ვერ გავიგეთ. დაბრუნება და იმასაც მივახცევთ, რომ ეს სამუდამო პოლიტიკურ სასამართლოზე გამიმართოთ. დიდი მადლობა, ჩვენ მაგრამ რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ეთერში. გამოც ამ განცხადების გამო დაგიჭერდნენ. მადლობა გავაკეთეთ. არსიკოლას გრანდიოზული საახალწლო გათამაშება დაიწყო.